არის ასეთი ქვეყანა. მას საქართველო ქვია. ჩვენი სერიალის მიზანია საქართველოს სხვადასხვა მხარეთა და მუნიციპალიტეტთა პოტენციალის და რაც მთავარია ტურისტული სფეროს გამომზეურება. ამჯერად კახეთის მხარეს, კერძოდ კი საგარეჯოს მუნიციპალიტეტს წარმოგიდგენთ. ეს გარე კახეთი გახლავთ. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ტერიტორია. იგი საქართველოს ერთ-ერთი ძირძველი, უმშვენიერესი და მრავალფეროვანი მხარეა. აქ ერთმანეთის გვერდითაა მთები და ბარაქიანი ველმინდვრები. ვაკეები და რაოდენ საოცრადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, ნახევრად უდაბნო ადგილები. მდინარე იორი მუნიციპალიტეტის ტერიტორიას ორ ნაწილად ყოფს. მას აღმოსავლეთით გურჯაანის, დასავლეთით გარდაბნის, ჩრდილოეთით თიანეთისა და თელავის მუნიციპალიტეტები. სამხრეთით კი მეზობელი აზერბაიჯანის სახელმწიფო ესაზღვრება. მუნიციპალიტეტის ცენტრს, დედაქალაქ თბილისიდან აღმოსავლეთით 45 კილომეტრში მდებარე ქალაქის საგარეჯო წარმოადგენს. ქალაქში არის სხვადასხვა სამრეწველო საწარმოები, ჯანდაცვის, განათლებისა და კულტურის დაწესებულებები. აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ტურისტული მეურნეობის განვითარებას. ტურისტული ინფრასტრუქტურის სრულყოფა და ვიზიტორთა თანამედროვე დონის ტურისტული მომსახურებითა და სერვისით უზრუნველყოფა მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციის ზრუნვის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. არსებულ ისტორიულ-კულტურულ ღირსშესანიშნაობებთან ერთად საგარეჯოში ტურისტთა მოზიდვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი დედაქალაქთან სიახლოვეცაა. თუმცა თბილისთან სიახლოვის მიუხედავად, საგარეჯოს მაინც შენარჩუნებული აქვს თავისი განსაკუთრებული და გამორჩეული სახე. რაც მთავარია, აქ ცხოვრობენ მშრომელი, გულღია და საქვეყნოდ განთქმული კახურის სტუმართმოყვარეობით ცნობილი ადამიანები. სწორედ ეს ტრადიციული კახურის სტუმართმოყვარეობა წარმოადგენს ამ მხარის ტურისტული პოტენციალის ერთ-ერთ უმთავრეს რესურსს. ჩვენ კი მუნიციპალიტეტში სტუმრობა ისტორიული ძეგლების მონახულებით გვინდა დავიწყოთ. თუმცა მხარის წარსულზე თვალის გადასავლებად თავდაპირველად საგარეჯოს მხარეთმცოდნეობის მუზეუმს ვეწვიოთ. ამ დარბაზში არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი მასალებია გამოფენილი. ეს გახლავთ ქვისა და ბრინჯაოს ხანის, ანტიკური ეპოქისა და შუა საუკუნეების ადგილობრივი ადამიანის ცხოვრებისა და ყოფის ამსახველი ექსპონატები. საკულტო დანიშნულების ნივთები, შრომის, საბრძოლო და სანადირო იარაღები, კერამიკული ნაკეთობები და სხვადასხვა სამკაულები. აქვეა წარმოდგენილი მრავალფეროვანი ეთნოგრაფიული მასალებიც. საგარეჯოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ისტორიულ ძეგლს მდინარე იორის მარჯვენა სანაპიროზე მდებარე უჯარმის ციხე-ქალაქი წარმოადგენს. უჯარმის ციხის აღმშენებლად მეფე ასპაგური ამიჩნეული. თავდაპირველი ციხე და საფორტიფიკაციო ნაგებობა ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნეშია აშენებული. სამხედრო სტრატეგიული მიზნით ხელსაყრელ ადგილზე აგებული ეს ციხესიმაგრე, რომელსაც 300 მებრძოლისაგან შემდგარი მუდმივ მეციხოვნეთა ჯარი იცავდა, გომბორის უღელტეხილიდან გადმოსასვლელ გზებს კეტავდა და ტერიტორიის სრული გაკონტროლების საშუალებას იძლეოდა. საუკუნეების განმავლობაში უჯარმას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ქვეყნის პოლიტიკურ-ეკონომიკურ ცხოვრებაში. როგორც ციხე ქალაქმა, მან რამდენიმე საუკუნის განმავლობაში იარსება. მისი მიდამოები სავსე იყო ხალხით. აქ ვითარდებოდა ხელოსნობა და ვაჭრობა. მეხუთე საუკუნეში ქართველთა მეფე ვახტანგ გორგასალს ეს ციხე ქალაქი თავის რეზიდენციად უქცევია. ისტორიული ცნობის მიხედვით მტერთან ბრძოლაში დაჭრილი ვახტანგ გორგასალი სწორედ უჯარმაში მოუყვანიათ, სადაც გარდაცვლილა კიდეც. პატარძეულის აღმოსავლეთით მდებარე სოფელ ნინოწმინდის სახელწოდება საქართველოს განმანათლებლის წმინდა ნინოს სახელთანაა დაკავშირებული. აქ შემობრძანდა იგი და იქადაგა ქრისტიანობა. აქედან გაეშურა დანარჩენ კახეთში საქადაგებლად. მეხუთე საუკუნეში ქართველთა მეფე ვახტანგ გორგასალს ამ ადგილზე ქრისტიანული ტაძარი აუგია და საეპისკოპოსო კათედრაც დაუარსებია, რომელიც მრავალი საუკუნის განმავლობაში 1811 წლამდე რუსეთის იმპერიის მიერ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებამდე არსებობდა. ტაძრის ეზო,
რომელშიც ძველი ნაგებობის მხოლოდ ფრაგმენტებია შემორჩენილი, მე-18 საუკუნის დროინდელი კოშკებიანი გალავნითაა გარშემორტყმული, რომელზედაც ერთ დროს ზარბაზნებიც კი მდგარა. ეზოში კი მე-16 საუკუნის მაღალი სამრეკლო დგას, რომლისთვისაც მე-18 საუკუნეში ორსართულიანი ნაგებობა მიუშენებიათ. საკურთხეველში შემონახულია მე-17 საუკუნის დროინდელი ღვთისმშობლისა და მოციქულთა ფრესკები. ეკლესიის კედლებზე კი ხუცური და ლათინური წარწერებია შემორჩენილი. მე-20 საუკუნის 90-იან წლებში სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ამ ტერიტორიაზე სამღვდელმთავრო კათედრა კვლავ აღსდგა. დღეს აქ ეპარქიის რეზიდენცია და წმინდა ნინოს დედათა მონასტერი მოქმედებს. სოფელ მანავის სიახლოვეს მშენებლებს მოხერხებული ადგილი შეურჩევიათ და მაღალი მთის წვერზე ციხე აუგიათ. აქ ჩამოსულ ტურისტებს აუცილებლად მოხიბლავთ თებით გარშემორტყმული ამ არემარის ნახვა. განსაკუთრებული სტრატეგიული მნიშვნელობის მანავის ციხე გვიანი საუკუნეების ფეოდალური კახეთის ერთ-ერთი ცენტრი ყოფილა. მე-18 საუკუნეში მეფე თეიმურაზ მეორის ძმას იმამ ყულიხანს ამ ადგილზე სასახლე აუშენებია და სამეფო რეზიდენცია თელავიდან მანავის ციხესიმაგრეში გადმოუტანია. აქ თეიმურაზ მეორის ოჯახსაც უცხოვრია და ქართლ-კახეთის მომავალი მეფე ერეკლე მეორეც კარგახანს სწორედ აქ იზრდებოდა. სოფელ გიორგი წმინდაში 1800 წელს აგებული ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი ღვთისმშობლის შობის სახელობის ერთნავიანი ეკლესია დგას. მის მყუდრო და მწვანეში ჩაფლულ ეზოში რიყის ქვით ნაგები ორი მრგვალი კოშკია შემორჩენილი. სოფელ თვალში მდებარე ამ ბორცვს ადგილობრივი მკვიდრნი ადრე ნადარბაზებს უწოდებდნენ. აქედან სოფელ თვალის ბაღვენახებში ჩაფლული მიდამოსათვის ოდესღაც თამარ მეფეს გადმოუხედავს. თვალწარმტაცი არემარის ხილვით აღტაცებულს გორაკზე სასტუმრო დარბაზის აგება უბრძანებია. გამოხდა ხანი და მე-18 საუკუნის დასაწყისში ნადარბაზებზე ეს ეკლესია აუშენებიათ. დავით გარეჯის წინამძღვრის ონოფრე მაჭოტაძის თაოსნობით მშენებლობა 1710 წელს დაწყებულა. ონოფრეს მშენებლები, ქვისმთლელები და მეჩუქურთმეები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და საბერძნეთიდან ჩამოუყვანია და წმინდა მოციქულების პეტრეს და პავლეს სახელზე ნაკურთხი ეკლესიის მშენებლობა 1712 წელს დაუსრულებია. მას შემდეგ აქ ყოველწლიურად ქრისტიანული დღესასწაული პეტრე პავლობა იმართებოდა. 10 წლის შემდეგ მე შენ გიგალობ, 1000 წელს გაძლებს შენი მშვენება, შენ სილამაზის ნაზო გრიგალო, შენგან აროდეს მომესვენება. ახლა კი საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ პატარძეულს ვესტუმრობთ, სადაც ვიზიტორები ამ ხარის და მთელი საქართველოს საამაყოშვილის, გამოჩენილი ქართველი პოეტის გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმის დათვალიერებას შეძლებენ. ცნობილი საზოგადო მოღვაწის ნიკო ლეონიძის ოჯახში დაბადებულ და გაზრდილ პოეტს სწორედ აქედან, პატარძეულიდან და საგარეჯოდან გაჰყოლია ქვეყნისა და მშობლიური ლიტერატურის სიყვარული. ამ სიყვარულით იყო გაჟღენთილი მთელი მისი ცხოვრება, მოღვაწეობა და შემოქმედება. დღეს აქ გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმია. მუზეუმში პოეტის მემორიალურ ნივთებთან ერთად ეთნოგრაფიული კოლექცია, ნახატები, სკულპტურები და სხვა ექსპონატებია დაცული. ისტორიული ძეგლების მონახულების შემდგომ საგარეჯოს სტუმრებს მხარის კულტურული ცხოვრების გაცნობის საშუალებაც ექნებათ. ეს საგარეჯოს კულტურის სახლი გახლავთ. ამ შენობაში არაერთი შემოქმედებითი კოლექტივი მოღვაწეობს. მათი გაცნობა თქვენს მოგზაურობას საინტერესოს, შინაარსიანს და კიდე უფრო დასამახსოვრებელს გახდის. სცენის მოყვარულებს პირველი წარმოდგენა ამ ხარეში 1876 წელს დაუდგამთ, რითაც საგარეჯოს სახელოვანი თეატრალური ტრადიციისათვის დაუდიათ სათავე. 1959 წელს საქართველოში ერთ-ერთ უძველეს საგარეჯოს თეატრს სახალხო თეატრის წოდება მიენიჭა. მის სცენაზე კი წლების მანძილზე არაერთი პიესა დაიდგა და საინტერესო სპექტაკლი გამოიცა. ტრადიცია გრძელდება. საგარეჯოს მიხეილ ჭიაურელის სახელობის თეატრის დასი დღეს ახალ პიესაზე მუშაობს.
მორიგი სპექტაკლის რეპეტიციებს გადის და პრემიერისათვის ემზადება, რომლითაც თავისი არსებობის 140-ე საიუბილეო სეზონს გახსნის. როგორც გითხარით, საგარეჯოს კულტურის სახლთან არაერთი მხატვრული კოლექტივი მოქმედებს. ამ დარბაზში ქორეოგრაფები ფიქრია ჩეკურიშვილი და გიორგი კუჭუაშვილი ქორეოგრაფიულ ანსამბლ იმედის რეპეტიციას უძღვებიან. მათი ხილვისას თავად დარწმუნდები, თუ როგორი მონდომებით ეუფლებიან ახალგაზრდები საქვეყნოდ განთქმული ქართული ქორეოგრაფიული ხელოვნების საიდუმლოებს. ანსამბლი მორიგი საკონცერტო გამოსვლისათვის ემზადება. ბუნებრივია, საგარეჯო სტუმრებს მათი ოსტატობის სცენაზე ხილვის საშუალებაც ექნება. ახლა კი ამ სარეპეტიციო ოთახში შევიხედოთ ცნობილი ფოლკლორისტისა და მომღერლის ანუ ჭედრიშვილის სახელობის ქართულ ხალხური სიმღერა გალობის სახელოსნოში პედაგოგ ბექაღვინაშვილის ხელმძღვანელობით ბიჭუნათა გუნდი ვოკალში მეცადინეობს. წელს კულტურის სახლში თოჯინების წრე დაარსდა, რომელსაც 1975 წელს თოჯინების თეატრის სტატუსი მიენიჭა. მოყვარულებითა და ენთუზიასტებით დაკომპლექტებულმა მეთოჯინეთა დასმა წლების მანძილზე 20-მდე სპექტაკლის დადგმა განახორციელა. ამ ადამიანებმა საკუთარი ძალებით მოაწყვეს მაყურებელთა დარბაზი და თეჯირი. თავადაწყობენ დეკორაციებს, ქმნიან თოჯინებსა და რეკვიზიტს, ადგენენ რეპერტუარს და ხშირად საკუთარი ძალებით დაწერილ პიესებსაც დგამენ, რომლებსაც საბედნიეროდ საბავშვო პუბლიკა არ აკლია. საგარეჯოული ბავშვების გარდა თეატრს მაყურებელი მეზობელი მუნიციპალიტეტებიდან და სხვა ადგილებიდანაც ხშირად სტუმრობს. საგარეჯოს კულტურული ცხოვრების ნაწილს მრავალფეროვანი რეპერტუარით გამორჩეული ქალთა ვოკალური ანსამბლი ჩინარი წარმოადგენს. ეს გოგონები არაერთ ლამაზ სიმღერას ასრულებენ. ეს მხარე ყოველთვის გამოირჩეოდა შემოქმედებითი ნიჭით გამორჩეული და საინტერესო ადამიანებით. თვითნასწავლი მხატვარი დავით ივანიშვილი საგარეჯოს მკვიდრი გახლავთ. ფერწერაში შესრულებული მისი შემოქმედება ძირითადად მითოლოგიურ, სასულიერო და ეროვნულ მოტივებზეა აგებული. ეს გახლავთ ხატები, ზეთში შესრულებული ნახატები და გრაფიკული გამოსახულებები, საქართველოს, ძველი თბილისისა და კახეთის პეიზაჟების ამსახველი ტილოები. უკვე ორი პერსონალური გამოფენის მომწყობი ახალგაზრდა ხელოვანის შემოქმედება არაერთხელ გამოფენილა სხვადასხვა ვერნისაჟებზე. მისი რამოდენიმე ნამუშევარი კი უცხოეთის კერძო კოლექციებში ინახება. სოფელ მანავის მკვიდრ გიორგი ზულიაშვილს ხატვა, ძერწვა, ლითონის დამუშავება და ხეზე კვეთა ბავშვობიდან იტაცებდა. სპეციალობით ბიბლიოგრაფი, დღესდღეობით კი თვითნასწავლი ოსტატი ბატონი გიორგი უკანასკნელი წლების მანძილზე ხის მხატვრული კვეთითაა დაკავებული. ხის მასალაზე იგი ძირითადად ქართული ფოლკლორის მოტივებსაც უცხლებს. თუმცა მისი შემოქმედება სხვა თემატიკაზეც იქმნება. იქმნება და სათანადო შეფასებაც აქვს. ეს ნამუშევრები ხომ არაერთი დათვალიერების, გამოფენისა და
ფესტივალის მონაწილე და გამარჯვებულია. საგარეჯოში ჩამოსულ სტუმრებს აუცილებლად დააინტერესებთ იმის შეტყობა, რომ ამ მხარეს დიდი და სახელოვანი სპორტული წარსული გააჩნია. აქ მათ მოუთხრობენ, რომ სოფელ გიორგი წმინდაში დაბადებულმა არსენ მეკოკიშვილმა ერთ დროს მთელი მსოფლიო აალაპარაკა. ყველა დროის უძლიერესი მძიმეწონოსანი მოჭიდავე ჰელსინკის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი გახდა. იყო მსოფლიო ჩემპიონი, საბჭოეთის მრავალგზის ჩემპიონი თავისუფალ ჭიდაობასა და სამბოში. იყო კაცი ლეგენდა. ამ წარმატებათა საფუძვლად ბატონი არსენა უპირველესად ქართულ ჭიდაობას აღიარებდა. ქართულ ჭიდაობას, რომელიც ხალხის წიაღიდან იყო წამოსული და რომელსაც საგარეჯოში განსაკუთრებული ტრადიცია ჰქონდა. ამ ტრადიციის გამგრძელებლად გასული საუკუნის 70-იან წლებში მეორე საგარეჯოელი, ისიც კაცი ლეგენდა, ორგზის ოლიმპიური, ოთხგზის მსოფლიოს და სამგზის ევროპის ჩემპიონი ლევან თედიაშვილი გახლდათ. არავინ იცის, მოიპოვებენ თუ არა ოლიმპიურ მედლებს და დიდ საერთაშორისო სპორტულ გამარჯვებებს ეს ყმაწვილები. ამას დრო გვიჩვენებს. დღეს კი ამ სპორტულ დარბაზში დამდგარი სული, ყმაწვილების ანთებული თვალები, მათი დაუცხრომელი ჟინი და სწრაფვა გამარჯვებისაკენ თვალსაჩინოდ ადასტურებს, რომ საგარეჯოში სახელოვანი საჭიდაო ტრადიციები კვლავაც გრძელდება და მომავალში ახალ-ახალი გამარჯვებებიც იქნება. ბიჭუნების დარად მომავალი გამარჯვებებისათვის მათი თანატოლი გოგონებიც ემზადებიან. ახლახან საგარეჯოში ძიუდოს ქალთა სექცია დაარსდა, რომელსაც გამოცდილი სპორტსმენი ლუდა ფერაზე ხელმძღვანელობს. ამჯერად ეს გოგონები საქართველოს ჩემპიონატისათვის ემზადებიან. სამომავლოდ კი მონდომებას არ დააკლებენ და იმედია ოლიმპიურ შედეგსაც დადებენ. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა და ტურისტატვის საინტერესო ძეგლი კლდოვან მთებში, ათეულობით ჰექტარზე გადაჭიმული მე-18 საუკუნეების დავითგარეჯის სამონასტრო კომპლექსია. დავითგარეჯი ფეოდალური ხანის საქართველოს თვალსაჩინო კულტურულ და რელიგიურ ცენტრს და ქვეყნის უდიდეს სამონასტრო კომპლექსს წარმოადგენდა. მისი დამაარსებელი, 13 ასურელ მამადგან ერთ-ერთი, დავით გარეჯელია, რომელიც მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში მოსულა გარეჯის უდაბნოში და თავის მოწაფე ლუკიანესთან ერთად პატარა მღვიმეში დასახლებულა. ასე ჩაეყარა საფუძველი მონასტერს, რომელიც მოგვიანებით დავითის ლავრის სახელით გახდა ცნობილი და საუკუნეების მანძილზე მოქმედებდა. დავითის ლავრა გარეჯის სამონასტრო ცხოვრების ცენტრს წარმოადგენდა. სულ უფრო მატულობდა მონასტერთა რიცხვი, რომელმაც 12-ს მიაღწია. დოდოს რქა, ნათლის მცემელი, ჩიჩქიტური, ბერთუბანი, უდაბნო, წამებული, ქოლაგირი ლავრაში შემავალი მონასტრები იყო. ამ მონასტერთა საქმიანობამ მნიშვნელოვანი კვალი დატოვა ქართველი ხალხის სასულიერო, საერო და კულტურულ ცხოვრებაში. საუკუნეების მანძილზე დავით გარეჯის მონასტრებში არაერთი ცნობილი სასულიერო და ისტორიული პიროვნება მოღვაწეობდა. ონოფრე გარეჯელი და დემეტრე პირველი, ონოფრე მაჭუტაძე და სულხან საბა ორბელიანი, ბესარიონ ბარათაშვილ ორბელიშვილი და ნიკოლოს ჩერქეზიშვილი, ანტონ პირველი და ტიმოთე გაბაშვილი. აქ იხატებოდა ფრესკები და ხატები და იწერებოდა წიგნები და ხელნაწერები. დაცული იყო მდიდარი ფონდი და ადგენდნენ კრებულებს. აქ შეიქმნა შენ ხარ ვენახი. კახეთში უთქვამთ, დედამიწაზე ხალხი რომ გაჩნდა, ღმერთმა მათ ვაზიც მოაყოლაო. ვინც ერთხელ მაინც ყოფილა კახეთში, მისთვის ეს მხარე ვასთან, კარგ ღვინოსთან და გულღია მასპინძლობასთან ასოცირდება. დანარჩენ კახეთთან ერთად საგარეჯოც მევენახეობა მეღვენეობით განთქმული მხარეა. აქ მრავალი ჯიშის ვაზი ხარობს, თუმცა ამ მხარის სახეს ორი გამორჩეული ჯიში წარმოადგენს. ეს გახლავ თეთრყურძნიანი ვაზის საღვინე ჯიში მანავის კახური მწვანე და წითელყურძნიანი ვაზის საღვინე ჯიში საფერავი. რთველი საგარეჯოში, ისევე როგორც მთელ კახეთში, წლის უმნიშვნელოვანეს მოვლენას წარმოადგენს. დაიკრიფება ყურძენი,
დაიწურება მაჭარი. დადგება ღვინო. შემოდგომის ხვავითა და ბარაკით აიფსება აქაური კაცი და ტრადიციული კახური სტუმართმოყვარეობით კვლავაც გულღიად უმასპინძლებს ამ ხარის მოსანახულებლად აქ ჩამოსულ სტუმრებს. დაილოცო შემოდგომა გიორგობის ლევო! გილოდინე შენ არ ჩამამიარე ლავე გილოდინე გილოდინე შენ არ ჩამამიარე ლავე ლომის თორმე სადამდე ლამპაი ვაბრიალე ჩამამიარე ლავე